მოგესალმებით თქვენ უყურებთ გადაცემას სადილი ქეთისთან მე ვარ ქეთი ბაქრაძე დაგიბრუნდით უკვე ახალი მერვე სეზონით და ყოველთვის როგორც ვიწყებთ ჩვენ ახალ სეზონს გვაქვს ახალი შინაარსი ახალი იდეები ახალი თემები და სწორედაც რომ ამ სეზონს ძალიან საინტერესოდ ვიწყებთ და რატომ საინტერესო დღეს ჩვენ საკმაოდ ისეთ რთულ გზაზე ვართ ჩვენი არჩევანი ევროპული არჩევანი შემიძლია თქვა რომ საფრთხის ქვეშ არის ჩვენ ვიყავით და ვართ ევროპალო ძალიან დიდი ხანია ჩვენ წინა სეზონშიც ჰქონდა ბარბარე ჯორჯაძეს რეცეპტები და სწორედ იქიდან ჰქონდა ეს ძალიან ევროპული ძველი რეცეპტები მე კი ახლა ამ სეზონზე გადავწყვიტე რომ ევროკავშირის ქვეყნებში გამოგზაუროთ და საკვირველია კოკაკოლასთან ერთად გავიგოთ ევროპული ქვეყნების ხიტები, ინგრედიენტები, ძირითადი კერძები, მათი გასტრონომიის თავისებურებანი, ასე ვთქვათ და არ შემიძლია რომ არ დავიწყო იმ ქვეყნით რომელმაც პირველმა აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა და პირველმა გახსნა საქართველოსი საელჩო ეს არის გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ქვეყანა, სწორედ იქიდან დაიწყო ჩემი პირველი ევროპული მოგზაურობა, ამიტომ არ შემიძლია რომ არ დავიწყო გერმანია და ვიმოგზაუროთ გერმანიაში კოკაკოლასთან ერთად. ამ ზაფხულის ჩემი სიყვარული, ნახეთ რა კომფორტულია, ჩაიგდებ ჩანთაში, სადაც კიდე ცივია, ზუსტად ის დოზა რამდენიც გჭირდება. ეხლა რა შეეხება გერმანულ სამზაროს, ჩვენ ძალიან ბევრს ვილაპარაკებთ დღეს, ვისაუბრებთ ასასვლად გერმანულ სამზაროს, იმიტომ რომ განსაკუთრებულია ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემი პირველი მოგზაურობა სწორედაც რომ მოყოლილი ძმა კიდევაც არაერთ გადაცემაში იყო გერმანია, ვიყავი 11 წლის და ვიყავი ნამდვილად შოკში მათი აი ამ ხორცეულის მრავალფეროვნებით და სოსისებით და ღვიძლით სხვადასხვა რულეტების და იმითი და ასევე მათი პურფუნთუშეული და რასაკვირველია პრეცელით და მოკლეთელი ამბებია და ამას დავყოფ მზადების დროს მაგრამ აი ეს კანჭი არის მაინც რაღაცა განსაკუთრებული აქ მაგ საუერკრაუტი ეს არის დამჟავებული კომბოსტო ნუგო მიყვარს სხვანაირად არის დამჟავებული ცოტა სხვა ტექნოლოგიით. გვაქვს კარტოფილი ნიორი ხახვი და რა შეიძლება აი ამ კონკრეტულ კერძს, ეს კერძი გერმანიაში კანჭი თვითონ როგორც ასეთი არის ცნობილი ყველაზე ერთ-ერთი მიუნხენში არაჩვეულებრივ ძველ ცნობილ ჰოფბროი ჰაუსში, მაგრამ იქ აქვს შემწვარი, გამომცხვარი შავლუდში და ამიტომ უფრო განსაკუთრებულია და უფრო სუყია და უფრო ისეთია მოყვება აუცილებლად მოხარშული კარტოფილი ზაუერკრაუტი რასაკვირველია არ შემიძლია რომ არ აღნიშნო დოგვი აი ეს დოგვი მართლაც სხვანაირია თუ სხვა გადაცემებში ყოველთვის სოუსისთვის ვიყენებ ფრანგულ თქვა დიჟონის დოგ ეს აქაო გერმანული დოგვი ცოტა უფრო სხვა გემოზია მძაფრია და სწორედაც რომ იდეალოდ მიდის აი ამ კერძებთან მე დღეს დავამზადებ ბერლინურ აისბაინს ესე ქვია იმიტომ ძალიან მომწონს თავისთავად როგორც მზადდება და მიყვარს ჩვენ სამზარეულოში ქართულ სამზარეულოში ძალიან მოხარშული ბურვაკის ხორცია ესე კარგად მოხარშული და სწორედაც რომ ესეც შეგვიძლია რომ არაჩვეულად მოხარშოთ. მოხარშოთ ჩვენ დაგვჭირდება. თუ მიუნხენური სტილის აი ეს შტელცე რასაც ქვია მზადდება ლუდში ეს ზრდება ვაშლის წვეში და მარინადება და მთელი ამბები და დავამარინადებთ აი ამ ხა დავიწყებ უკვე მზადებას ავიღებ აი ამ ესეთ არაჩვეულებით ესეთ დიდ ისინი კიდე ჭრიან ამას ესე ჭრიან და სპეციალური მანქანა აქვს მაგრამ მე მთლიანად მოვხარშავ ესე მაგრამ ჯერ აუცილებლად ქვაფში ერთი 2 საათით 2-3 ტირე საათით დავამარინადებთ აი ეს პირველ რიგში ვდებ. აი, ნახეთ როგორი ნაჭერი. ჩავდეთ კანჭი ქვაბში, ახლა ვასხავ აი ეს ერთ ჭიქა ვაშლის წვენს. წყალს ისე რომ აი დაიფაროს ეს ჩვენი კანჭი, ასევე დამჭირდება აი ესეთი პიპილის კაკლები ესე. ამაშივე მოხარშა მერე. შაქარი ეს გემოები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს 3 სუფრის კოვზი შაქარი და ეს აუცილებელია დაფნის ფოთოლი. ნიორი
მიორი უკვე მოხარშვისას რა საკვირველია ხახვი ასევე სტაფილოსაც გაუკეთებ უკვე მოხარშვისას და გადავდოთ ეს ჩვენი ჩამარინადებული ღორის კანჭი აი ნახეთ როგორი ხაერიოს ის ნახეთ ესე წავიდეს ორი საათით იუნდა გადავიდეს იქით და იდოს მარინაჩი ამ სულს ჩვენ დანარჩენ მისაყოლებელ კერძებს გამატეთ ზაუერკრაუტს მოვთუშავთ ხახვთან და სტაფილოსთან და კარტოფილს მოვხარშავ და ასე შემდეგ. მაშ ასე გადავდივართ შემდეგ ეტაპზე. ღორის კანჭი მარინადშია, ვიწყებ დამხმარეს საიდიშებს, ესე გვერდზე რაც მოყვება იმის ზადებს. ეხლა რაც შეეხება გერმანულ სამზარეულოსთან, ჩემ დამოკიდებულებას საერთოდ გერმანიასთან, როგორც გითხარით 11 წლის ვიყავ პირველად, როდესაც მოხვდა მართლაც ყველას გონია რომ იტალია ვიცი ძალიან კარგად და იტალია მიყვარს ყველაზე ძალიან, მაგრამ იტალია კი ვიცი კარგად, მაგრამ გერმანია არანაკლებ კარგად ვიცი, იმიტომ რომ თავის დროზე ბავშვობაში მთელი აღმოსავლეთ გერმანია, ეგრეთ წოდებული DDR, Deutsche Demokratische Republik, გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკა, მართლაც მოვლილი მაქვს ყველა იმ არაჩვეულებრივი ღირსშესანიშნავი, რომელიც არის იყო იქით ხარეს დარჩენილი თავის თავად ისეთი ქალაქები საიდანაც იყო შილერი, გოეთე, ვაიმარი, ვიყავი ასევე დრეზდენში, დრეზდენის გალერეა მოახტინა ჩემზე არაჩვეულებრივი რაღაც შაბეშტილება, ბევრ საინტერესო ქალაქში ვიყავი, აიზენახში, ერფურტში, პატარა ვიყავი როდესაც ვნახე ეს ბაუჰაუს და აი ამდენი კულტურული მართლა მემკვიდრეობა, ცენტრალური ევროპა, გერმანია და მისი მესაზღვრე ქვეყნების გავლენები რასაკვირველია კერძებში ციგრ ძალიან მიყვარს გერმანული სამზარეულო, განსაკუთრებით მიყვარს ხოლმე რომ ჩავდივარ აუცილებლად პირველი მიუნხენის აეროპორტში მივდივარ და აუცილებლად მივირთვევ ბრეცელს, იმიტომ რომ ბრეცელი არის ჩემი სიყვარული, საერთოდ გერმანული პურფუნთუშეულობა განსაკუთრებულია და ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ გერმანულ სამზარეულოში პურს. ასევე არის ეს სოსისები მახსოვს, აი რო ჩადიხარ აუცილებლად პირველად მივირთვევ რო ჩავდივარ, არ მივდივარ რაღაცა ისეთ რესტორნებში, მივდივარ აუცილებლად ქუჩაში, სადაც ეს სოსისები პურში და აი სწორედ აი ესეთი მდოგვით და აი ამის ზაუერკრაუტი და ძალიან საინტერესო გემბრიეგი. ხახვმა მატირა, გადავიდეთ უფრო კარგ პროდუქტზე, სტაფილოს. ეხლა რატომ თვლით სტაფილოს, ვაკეთებთ იმისთვის რომ მოხრაკოთ უკვე ზაუერკრაუტთან ერთად. მაგრამ ჩვენ გავჩერდით გერმანულ სამზარეულოზე. ეს ხედი როგორც თქვი ცენტრალური ევროპა და ამიტომ მისი მეზობელი ქვეყნების გავლენები ძალიან იგრძნობა ამ სამზარეულოში. ასევე ძალიან მიყვარს კიდე გერმანიაში ჩდილოეთში იციან, მაგალითად ჰამბურგისკენ იციან ზემოთ ეს პატარა პურები ბროთშენ ესე ეძახიან, რომელშიც არის ეს თევზის სენდვიჩები, სხვადასხვანაირი შემწვარი, დამარინადებული, სხვადასხვა ვარიანტი და ძალიან გემრიელია. ასევე გერმანულ სამზარეულოში შემოგვდის სატაცური, განსაკუთრებით შემოგვდის თეთრი სატაცური, რომელიც დიდი იმითი გამოიყენება ამ სამზარეულოში, არის ზოგჯერ რომ ნუ შნიცელზე აღარ ვაპარაკობ, შნიცელს მიყვება, ოღონდ არის რაღაცნაირად ორთქლზე მოხარშული და უკეთდება ჰოლანდეზე სოუსი ან დოგვის და აი თავიანთი მოტკბო, ეს კომბინაცია ძალიან აქტიურად არის გერმანიულ სამზარეულოში, ხედავთ აქ ატამიც მიდევს, იმიტომ რომ ხილიც აქტიურად შემოდის ხორცთან, მაგალითად მახსოვს ალპებში ვიყავით გერმანიაში სწორედ მიუნხენთან ძალიან ცნობილ კურორტზე, ეს არის გარმიშპარტენკირხენი და იქ მივირთვი ირმის ხორცი მივირთვი და იქ მოაქვთა ესე აი ამ დოგვით, დოგთან ერთად აუცილებლად მოაქვთ რამე კენკროვანის ჯემი, ზანე ეს ეძახიან მუსი ტკბილი და ეს ირემი და ნუ რასაკვირველია იქ ეს ჟავეები და ესენი ჩემოდის, ამიტომ ჩემთვის ძალიან ისეთი სიყვარული არის ეს სამზარეულო თუ გავითვალისწინებთ თან. აი თუ მინდა რომ გავამხილოთ აი დულება და ბედნიერება გვეწვია წელს ევროპის ჩემპიონატზე, პირველად მქონდა ამ 52 წლის ქალს ასე ვთქვა, ჩემი ძლია ვთქვა, ის ბედნიერება რომ საკუთარ ნაკრებს გულშემატკივრობდით, იმიტომ რომ აქამდე მე სულ გულშემატკივრობდი გერმანიას. ეს ყველა მიცის ჩემს გარშემო, იციან ისიც რომ ბავშვობიდან
82 წლის სოფლიო ჩემპიონატი იყო, როდესაც გერმანიის თამაშს უყურე და იმის მერე ვარ ესე გერმანიის გულშემატკივარი და ნუ ყველა მიცის იციია რომ იაკი გუნდი როდესაც თამაშობს არ უნდა დამირეკონ მარტო უყურებ არ მიყვარს ხალხთან მოკლე თელი ამბავს მაგრამ ეს ისეთი ბედნიერება გვეწვია წელს რომ რასაკვირველია დამამს და გერმანია გადავიდა მეორე პლანზე იმიტომ რომ წინ ჩვენი ქვეყნის ნაკრები იყო და სწორედ აი ესეთი სიყვარული მაქვს ამ ქვეყანასთან თან გერმანულ სკოლაში ვსწავლობდი ახლა კიდევ მინდა რომ ამ ქვეყანაზე კიდევ ისეთი ამბავი გიავათ რომ მართლაც 91 წელს ყველაზე რთულ დროს ჩვენი უახლესი ისტორიის განმავლობაში ამ ქვეყანამ გამოგვიწოდა სწორედაც რომ დახმარების ხელი და მეგობრობის მყარი ხელი, იმიტომ რომ გერმანია ყოველთვის ძალიან ისეთი ძლიერი ქვეყანა იყო და არის და პირველი 92 წელს გაიხსნა საქართველოში პირველი საელჩო, რომელიც გაიხსნა იყო გერმანიაში და 93 წელს უკვე გაიხსნა ბონში ჩვენი საელჩო. ამიტომ ეს მეგობრობა ორმხრივია და ძალიან დიდი ხანია გრძელდება და შემთთვის დიდი პატივია რომ აი ამ ქვეყნის სწორედ გასტრონომიაზე საუბრობ და ვამზადებ არაჩვეულებრივ კერძს და ეხლა კონკრეტულად ამ კერძზე გადავიდეთ. ეს არის ღორის კანჭი მოხარშული. მოხარშული ნახეთ ალბათ როგორ მარინადში და შემდეგ ამ ყველაფერში მოიხარშება და ემატება ხახვის ტაფილო. რა ვიცი, ფიქრობ რომ ცოტა ოხრახუშით ჩავაგდო, შიგნით ფლიანი გონია რომ მოუხდება. და ასევე აი ამ საუერკრაუტს როგორც ქვია ეს გერმანულად, ჟავე კომბოსტოს მოვთუშავთ აი ამ არაჩვეულებრივ ინგრედიენტებთან ერთად. ეს ბერლინური კერძია და არდი ბერლინში ერთი რესტორანი, რომელიც უკვე 100 წლის არის, სადაც იკაკეთებენ ყველაზე გემრიელად, ამზადებენ ყველაზე გემრიელად და რატომ გადამწყვეტი ამისთან, უფრო მსუბუქია ხა იმასთან შედარებით, რაც კეთება მიუნხენში, იმიტომ რომ მოხარშულია და მე საერთოდ მიყვარს აი ეს მოხარშული ღორის ხორცი. ფოტოშოპს ბებიაჩებსაც ძალიან უყვარდა გერმანული და გერმანელები და იქნება რაღაცა არის ჩვენში და ბებიაჩემი ესე აკეთებდა ხოლმე ხარშავდა ამ ღორის ხორცს და ძალიან მიყვარს აი ზუსტადაც რომ დოგვით და არა ვთქვა ტყემლით და ეს გადავწყვიტე რომ ესე შემეერთებინა ეს ჩვენი კულტურები. გავხეხეთ საფილო და ხახვი, ეხლა შემდეგი ეტაპი მოდის დავადგათ ხორცი მოსახარშეთ, მანამდე უნდა ჩავყაროთ შიგნით რაღაცა. აქ ესე დავამატე სტაფილოს ხახვს. ასე ნიორს კიდევ ესე გადავიტანე უფრო სხვანაირ ქვაქში ჩემ ძიმეკობში, რომ თავზე მინდა დავახვდო და დაბალცაც და დავადგა. ეხა ესე გავთლი კარტოფილს, ჩემთვის თავარი ძრუ არის, ამიტომ კარტოფილის პიურე გვექნება კარგად ესე ჩაჭკლეტილი, არა დაბლენდერებული, ასე ესე კარგად ჩაჭკლეტილი კარაქით, იმიტომ რომ ძალიან უხდება, შეგვიძლია ცოტა ნაღებიც გავუკეთოთ. და აი ხა ნახეთ, ეს კარტოფილის პიური არის ჩემი სიყვარული, მაგრამ კარტოფილთან დაკავშირებით აი გერმანული სამზარეულოს ასევე ხიტი არის. ჩვენ გვაქვს დამზადებული სხვათა შორის კარტოფელმძალად, ესე ქვია, კარტოფილის სალათი და ძალიან უხდება სწორედ აი ესეთ კერძებს, როგორიც არის დღევანდელი ჩვენი აისბაინი. აისბაინი ნიშნავს იმას, რომ ეს არის ღორის ნაჭერი, რომელიც არის ღორის ფეხით, იქ არის ესეთი ყოველთვის მაღაზიებში, არის ესე გამოკრული ღორის ფოტო და დაჭერილია ესე ნაჭრები და ამ ნაჭრებზე ყოველთვის მიდის ნაწერი თუ რა ნაჭერია ეს. სწორედაც რომ აი როცა არის ხოლმე სწორედი ეს ფეხი კარგად არის გამოყვანილი, რასაც ეხა ჩვენ აისბაინი ესე ქვია. მარილი, ფერადი პილპილი, წყალი, კარტოფილის დავადგით, ხედავ წყალი როგორია, დავუმატეთ ნიორი, მარილი, პილპილი, ბოლოს უკვე რომ გავა ბოლოს კი ცოტა მუსკაცად დავუმატეთ აუცილებლად. ახლა კი შეგვიძლია დაველოდოთ სანამ ეს ხორცი მოიხარში, იმიტომ რომ ზაუერკრაუტი ორ წუთში კეთდება. ჩვენი ღორის კანჭის ნაწილი უკვე თითქმის გარდის ბოლოში იხარშება. კარტოფილის მოიხარშა და ახლა პიურესაც დავამზადებ, მანამდე აი ეს საყვარელი კოკაკოლა და მოწუფონტრა ენერგიაზე მოვიდენ. მანამდე კი მოვთუშოთ აი ეს ჩვენი ხახვი და სტაფილო, რომელიც გამზადებული გვაქვს ჩართო ქურა, დამჭირდება ცოტა ზეთი. ესე დავასხით ზეთი, წავა აქ
გახვიჭა სტაფილო. მოყრება. ეს ფერადი ციტატა. აქაც დაიღება ცოტა დაფის ფოთოლი. აი ცოტა ეს ისინი წინდა ინახეთ. ლიანი კაკალები აი ნახეთ. გავახდეთ გერმანულ სამზარეულოზე საუბარი. ეხა დავამატოთ ეს საოცარი საუერკრაუტ, ესე ქვია, რაც არის ჟავე, რაღაც სხვანაირად დამზადებული ჟავე კომბოსტო, ძალიან სპეციფიური და აქტიურად არის გამოყენებული სწორედაც გერმანულ სამზარეულოში. ესე გადასარევის სუნი დაწვია და ჩემ სამზარეულოში. ეხა დავასხებ ცოტა ვაშლის წვერს. ვაშლის წვერი, ვაშლის ძვარი ძალიან აქტიურად არის ამ კერძებში. საერთოდ გერმანიაში ძალიან უყვართ ეს ვაშლის წვერი, სხვადასხვაგვარად მინერალურ წყალსაც უმატებენ. უმატებენ მინერალურ წყალს და ეძახენ აფელშოლერ, ლუდში ასხავენ ვაშლის წვერს და მოკლედ ძალიან ისეთი ნამდვილი აი სუნით წამოვიდა აი გონია რომ გერმანიაში ვარ. ახლა გადავიდეთ კარტოფილს. ახლა რა შევით კარტოფილთან მიმართებაში. მახსოვს პირველად რომ ჩავედი, ჩემი შოკი გამოიწვია ბერლინის კედელმა. აი ეს გამოვრთე უკვე. მოითუშა კარგად. მახსოვს გამოიწვია ჩემში შოკი და ასევე რუსეთის საბჭოთა კავშირის საელჩოს ზომამ. და მახსოვს რომ მთელი დიდი ქალაქი ვიყო და სხვათა შორის ერთხელ მოუყევი კიდევაც რომელიღაც გადაცემას, მას მერე ყოველთვის ვუყურებ და ყოველთვის მზარავს რუსეთის საელჩოს ზომები ყველა ქვეყანაში თითქმის. ძალიან დიდია, ხო, ბერლინში იყო მთელი სოფელი ფაქტია, მთელი ქალაქი იყო პატარა ქალაქში ეს საბჭოთა კავშირის საელჩო. ნუ თავისთავად როგორი შემზარავიც იყო ეს კედელი, მაგრამ შემდეგ უკვე რომ გავიზარდე და მოვხდი უკვე განთავისუფლებულ აი მარწუხებიდან ამ უბედურებიდან ბერლინში, მახსოვს ეს რამხელა კიდე ახალი ქალაქი გავხსენი ჩემში და ეს გაკეთებული დატოვებული ისტორია, რომელიც მართლაც შემზარავია. ეს ჩეკპოინტ ჩარლი, ესე ქვია ის ადგილი, საიდანაც გადადიოდნენ და გადმოდიოდნენ და ის რომ შენარჩუნებულია და სუვენირებიც კი იყიდება ესეთი იქვე, რომ ფოტო არის ბერლინის კედლის გრევის და შიგნით ამ კედლის პატარა ნაწილი დევს და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს დეტალები. და მიყვარს ძალიან მოგზაურობა გერმანიაში განსაკუთრებით ზამთარში. ხო, კიდე ერთი გამახსენდა, რომ დესერტზე არ მილაპარაკია და ძალიან უყვარდა დესერტები, აი ხილის დესერტები, ეს სხვადასხვანაირი პიროგები და ძალიან მიყვარს ეს შავი ნამცხვარი, რომელიც არის ეს შავი ალუბლებით და არაჟნის კრემით, აი მართლა ძალიან გემრიელი. ასევე ეს ვაშლის ნამცვრები თავისი соусებით, ნაღებით, აი რა ძალიან სპეციფიური და უყვართ ძალიან და ძალიან აქტიურად მიირთმევენ და ასევე ძალიან აქტიურად მიირთმევენ კიდე აი ყველანაირ აი როგორც გითხარით წასასმელებს. ჩემი პირველი შოკიც იყო საუზმე, როცა პატარა ვიყავ, მithumete საბჭოთა კავშირის საუზმეზე იმდენი სახეობის ზედის გამოიტანეს სოსისი და ძეხვი, რომ მართლა უნახავმა რა ნახავო, ეგ დამემართა ზუსტად. და ეს თეთრი სოსისი, რომელიც აი ცხელ წყალში დევს და კი არ იხარშება, აი რაღაცნაირად სხვანაირად მზადდება და მართლა დანაზია, არის ნაზავი ყოს და ღორის ხორცის. მოკლედ ძალიან საინტერესოა. აი ეს ჭკლეტი როგორ ერთგვაროვანს ხსნის, ხდის ხედავ კარტოფილს, ეხა ნახეთ. დაუმატოთ აუცილებლად მარილი. კარაქი ნახეთ, ან ცხელია და ჩადება შიგნით. გახსოვთ ალბათ რომ ნიორი გაუკეთეთ კარტოფილს ხარშვისას. ხა ჩვენ გაგვიკეთები აქ, დაგვიმზადებია ფრანგული ვარიანტი პიურესი და ჩვენ მას შიგნით ყოველსაც უკეთებ რძეს, ხარშავს. ეს კი არის ეს განუყოფელი ნაწილი, რაც არის კარტოფილის პიურესთვის. ზუსტად გერმანულთაც აწერია მუსკატ ნიუს, მუსკატის კაკა. რა ძალიან უხდება პიურეს. ცოტა ნაღებს დაუმატებ. აი როგორი ერთგვაროვანი კარგი პიურე მივიღეთ ყველანაირი ბლენდერის და ისეთი კაი საჭკლეტი თუ გაქვთ და თუ სწორად არის კარტოფილი პიურესთვის მოხარშული, ეს ნიშნავს რომ უნდა მოხარშოთ კანის გარეშე
Artsy sebevts calcular chai shadows, the horse road now the parodomeres ali chashres, Gadavts urot, the cargat, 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 Gadaurut, Michelonia, Rome, Rodisat dam, the asset, cartopils, pures, it's so that from Sana Margat, Sideva, cargat, man of the Matsuver Church. Don't check him, Chilbagim Jacket. Upi can't oversee him, I knew it. I chakar shulim, niori, go kartapil tada zank, argat, ikutsunabai. Echa is kadam chen yame, movit anodidi tepshi. Manam de tavchriat, of Zeharat o madami. Midorvai uquat, Berman elezan, as at Fortstan, and Kaliavia follow to Sarah Sahiliari. Echa gavtils at Adamsa, as at Adams tavchri, the muted dogs, Adams. The Okra Husmova crits and let my children's trans cartoffles. Cavet Polish. I soon yak. Echa, etiat amitska talut. Ice. Echa Davidska Puguads, Obas did steps, and a half logorithm, Sabolo, Chen Germanuli, Samzelos Hitty, Anchi, Mohar Shuli, Damarina de Bulger Washlist, when she, Chemde Mohar Shuli, Brevram Washlist, when she. Apilo Hachvi, Marily Shak Haritelli, Ambavia, Kaketabuli Zauer, Krauti, Motushuli, Asel Hachu, just Apilo Shitavashlis, to the Kaketabuli card of his people. In really training Mokzaur of Iroka, she is Kornap, she saw a diet for him, Sakhans, it was Gandoman, Matrogosuka, Gadets, and that's his ship with Akhats Gavinor, DDC, Amakitam, as well as Iro Magamoguit of a train machine, Helida, Ariara, Damok, Idebuba, Sakatulas, Damok, Idebuba, the Irreli Sail Choka, it's now Otuna Torbets, as the Otuna Tetris as Guagiara, Masner, Megobro, Talian Bevery, Saint Eresoram, et Tebak, Treni Megobro, Bispargalepsi, the Mets Mutes when Yam Kuranes. Really got that some nervous as all this or that room. Kavak at German Ulisamzar was Martlats, brilliant. Yes, I've got a Saris Kanchi, Chuan Amshot Washi Moharshetes Kanchi, Robert Berli Nuriaris, called Eisbeini, as a queer, Munhanuries, it's over Merishek is that's what I should guide Tia, not Patara Shets, what as Gavak at the Patara Cheris, Shaggy at a Sukaki, the Shedded Humosh, the Das Road, Gamuats Hotta. Martlets outside, if you are not a technology, a rogoria, Tamushabis, Hortis, the rogor, Marina Dem, or Nam to at Germania, Tertisco, and Aromel, Horis, Hort, Sauk, Atesot, Amushabs, Asseven Guakhiti, Germanuliam, Samzaros, the Horts of that Missa Olbelzari, Sauerkraut, Akazgan Opel is at Amimodem, the rest of Italian, or German lives clear via Homin Mobratsuli, Esat Ami as a Shemdek, Memkondat, I mean, a modem. I am Zauer, Sasatskuyam Javes, Mutkboes, this Twitones, Horis Hortida, Mesa, Megano Opilis, Dogwe, Romel absolutely guns of the Bab, Quatna, Pangulim Dogwe's gun. I said, Gada Sarevic, Erzi, Shevkari, there's a Kamoy, whatever, that's what I should. Nikos German restoration was a baraki and a didata, Arisok Arto Prevelis, Messi. Euro Mokobank, Art of and Salatirum, Trentamza, the Bulukaka, Tetranga, the Temashi, Rahan Iroga, the Temam, Sezon, the Minds, Mindaroga, Makulo, or Adaba, Turari, Sevrok of Shi, Evrok of Shigar, Tenebula, Ostashvidi, Sahemsipos, Soretam Sahemsipovis, Gansa Kutrebu, Samzarelos, Trail, Kovel, Gada Temashi, Milbrundevit, Ingredient, Eps, Product, Eps, Erzeps, Romelitari, Amco, and Nepshi, Magam, all the scientists, Isaris, Romanco, Eps, Airtia, Neps, Idea. There is idea is sorry that from Shuidova, the Usaptova, Social, Urida, Economic, Uri, Gradova, Usaptova, Ravit, Cultural, Memquidrovis, Soratus, Memquidrovis, Datsua. Da ჩვენი ღირებულების დაცვა, ასევე ტოლერანტობა და სამართლება. აი ეს არის სწორედ ევროკავშირი და ამისთვის მივისწრაფით ჩვენ. Და ამიტომ უნდა ვიყოთ ევროპისკენ და ევროპაში ვარ ჩვენ ძალიან ძველი ევროპელები ვართ, მაგრამ ჩვენთვის დღეს საქართველოს ეს ღირებულებები სწორედაც რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, ასე მინდა რომ რაღაცა ამაღლებულ ნოტაზე ვიქნები ყოველ კვირას, იმიტომ რომ ძალიან რთული პერიოდი გვაქვს წინ და ჩვენ ეს ჩვენი
არჩევანი უნდა დავამტკიცოთ აუცილებლად და ყველა მინდა რომ გამახვილოს ყურადღება იმაზე რომ ჩვიდიახაც ევროპას სწორედაც რომ არის მშვიდობა და სწორედაც არის უსაფრთხოება და ასევე მემკვიდრეობაც ტრადიციებიც და ასე შემდეგ ყველაფერი ასე რომ ესეთ ამაღლებულ ნოტაზე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.